სტუდიამ. დიდი მადლობა. ვაჯობებ გამოუცდელი მე პროფესიონალ შეფს პიცის გაკეთებაში, ოღონდ მას მხოლოდ ცალი ხელის გამოყენების უფლება ექნება. ვნახოთ, ვინ გააკეთებს უფრო გემრიელს. შენ გაკეთე კაპრიჩოზა. კაი, შენ გაკეთე ორტოლანა. ოღონდ ინგრედიენტები დამიწყეთ რა წინ. და დაგიწყო, ადაგე და იშოვეს, მაგრამ მე რა შუაში სად ვიჯობ, არ ვიცი სად რადევს. შენ თუ არ გაჯობო ეხა ნახე რა. ოიმე რამდენი ფქვილია ბიჭო. ჯერ მოდი რამენაირად ეს პატარა უნდა იყოს თუ დიდი? დიდი. დიდი? კი. შევიფასი აბა. ცუდია. დიდი მადლობა. შეგიძლია დანებდე უკვე. მაგაზე დიდი ფორმა მაინც აქვს, რო იცოდე. როგორ არის ამაზე დიდი ბიჭო? აი. არა, მოიცა პირიქით რა მექნა. ეხლა აქედან უკვე ადვილია აწყობ. აწყობ. მე იცი რა მაინტერესებს, მართლა ისეთი გამომივა თუ არა, როგორც ფოტოშია. ხელი არ კრა იცოდი ამის. ეს შეიძლება ხო? როგორც არა, ერთ სამი. ხორცი არა აქვს. ვეგანურია? მარილი სად გვაქვს? იმდენ მანდ ვიცი. ეს ბევრია ხო? ხო, რა თქმა უნდა, არ უნდა მაგდენი. დახმარება ხო არ გინდა? არა. არა, არა, ფორმა შეგიცვლის. მადლობა. ვიზუალურად ჩემი ჯობია. რა არ ვიცოდი რა როგორ უნდა მექნა რა. მლაშია. თქვენი აზრით ვინ გაიმარჯვა?